პროკურატურამ ლევან ხაბეიშვილს ბრალი დაუმძიმა. ქრთამის დაპირების გარდა მას ბრალდება სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის მუხლითაც წარუდგინეს. სუსის მსგავსად პროკურატურაც ბრალის საფუძვლად ხაბეიშვილის საჯარო განცხადებებს ასახელებს. მურთაზ ზოდელავას კი ბრალი გამომძიებლის საქმიანობაში ჩარევის მუხლით წარედგინა, რაც 1 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. პროკურატურა ხაბეიშვილისთვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობას ზოდელავასთვის კი გირაოს ითხოვს. პროკურატურამ ბრალი ოფიციალურად წარუდგინა თავდაცვის ყოფილ მინისტრს ჯუანშერ ბურჭულაძესაც მას სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებასა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ედავებიან. პროკურატურა ბურჭულაძესთვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობას მოითხოვს. პუტინისთვის უკრაინის მიწის რომელიმე ნაწილის გადაცემა იმისთვის, რომ მან ომი შეაჩეროს, არ მოხდება, აცხადებს უკრაინის პრეზიდენტი. ზელენსკის თქმით, ეს იქნება არასაკითხის გადაწყვეტა, არამედ პაუზა, როგორც 2008 წლის შემდეგ საქართველოში, 2014 წლის შემდეგ კი ყირიმსა და დონეცკში მოხდა. მისივე თქმით, უკრაინას გარანტირებული უსაფრთხოება სჭირდება. ამერიკის შეერთებული შტატები დიდი შვიდეულის ქვეყნებს მოუწოდებს რუსეთისა და მისი ნავთობის მყიდველი ქვეყნებისთვის ტარიფები დააწესოს. როიტერსის ცნობით, ამ მოწოდებით ამერიკის ფინანსთა მინისტრი დიდი შვიდეულის ფინანსთა მინისტრების შეხვედრაზე გამოვიდა. კამჩატკის ნახევარკუნძულის სანაპიროსთან 7.4 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა. გრევისა და დაღუპულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. მოიხსნა ცუნამის საფრთხეც. მიწისძვრის ეპიცენტრი წყნარ ოკეანეში დაფიქსირდა.